საქართველოს მაოცნებამ რუსეთი ერთ-ერთი მთავარ სავაჭრო პარტნიორად აქცია. საქართველოს ხელისუფლებამ ოკუპანტ ქვეყანაზე დამოკიდებულება გაზარდა. ეს სახსტატის ოფიციალური მონაცემებით დასტურდება. რუსეთთან ბრუნვა მკვეთრად მომატებულია შარშანდელ მონაცემთან შედარებითაც კი. რუსეთთან ამგვარი ურთიერთობა სახიფათოა ეკონომიკურად, რაც შესაბამისად პოლიტიკურ რისკებსაც ზრდის. სოფო ვარდიაშვილი განგვიმარტავს დეტალურად სტატისტიკას. დასავლეთის მხრიდან სანქციების დაწესება სულ უფრო რეალური გახდა ქვეყნებისთვის, რომლებიც ეხმარებიან რუსეთს სანქციებისგან თავის არიდებაში და ასეთი მაგალითია ბოლო, ასეთი მაგალითია მაგალითად ყირგიზეთი და ბოლო ინფორმაციით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწესა ყირგიზულ ფირმებს, რომლებიც ეხმარებოდნენ რუსეთს სანქციებისგან თავის არიდებაში. არის თუ არა ასეთი შემთხვევები საქართველოში? გულისხმობ საქართველოს გავლით თუ ხდება სანქციებისთვის თავის არიდება რუსეთისთვის? ამის იმტკიცებულებები არსებობს, თუმცა მუდმივად არსებობს ეჭვები და ვარაუდები ამასთან დაკავშირებით სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფისა თუ სპეციალისტების მხრიდან. ეს ეჭვები და ვარაუდები განსაკუთრებით იზრდება ბოლო პერიოდში, როდესაც შესამჩნევა და თვალში საცემად გაიზარდა სავაჭრო ბრუნვა რუსეთთან საქართველოს მხრიდან და ამას საქსტატის ოფიციალური მონაცემები ადასტურებს. რუსეთი საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორია. ოკუპანტი ქვეყანა საქართველოსთან ვაჭრობის მოცულობით მხოლოდ თურქეთს ჩამორჩება. ჩვენი ქვეყნის სავაჭრო ბრუნვა რუსეთთან კიდევ გაიზარდა და ბოლო 6 თვეში $1.2 მილიარდ გადააჭარბა. ეს საქსტატის ოფიციალური მონაცემებია, რომლებიც დეტალურად ასე გამოიყურება. 2023 წლის იანვარ-ივნისის პერიოდში საქართველოდან რუსეთში ექსპორტი $384 მილიონამდე იყო, რაც წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 34%-ით მეტია. იმავე 2023 წლის იანვარ-ივნისის პერიოდში რუსეთიდან საქართველოში $937 მილიონზე მეტის პროდუქციის იმპორტი განხორციელდა. ეს კი წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 31.2%-ით მეტია. ზრდის თუ არა ეს მონაცემები რუსეთზე ეკონომიკურ დამოკიდებულებას? სპეციალისტების ნაწილისთვის ეს აშკარა. ეკონომისტები და ფინანსისტები უარყოფით ტენდენციებზე მიენიშნებენ, რაც მათ ეკონომიკურზე მეტად უარყოფით პოლიტიკურ შედეგებზე აფიქრებს. სპეციალისტების საყურადღებოდ მიიჩნევენ იმასაც, რომ სავაჭრო ბრუნვა გაზრდილია ისეთ ქვეყნებთან, რომლებიც რუსეთისთვის სანქციების თავიდან არიდებაში არიან ეჭვმიტანილი. ასეთ შემთხვევაში კი ბუნებრივად ჩნდება ვარაუდი, ხომ არ გადის საქართველოს გავლით მეორადი დანიშნულების პროდუქცია, რომელსაც რუსეთი ომის წარმოებისთვის იყენებს. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ სომხეთთან, ყაზახეთთან, ყირგიზეთთან ძალიან მაღალი პროცენტული ზრდები მოულოდნელად და ეს მეტივად უფრო მაინც მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტია და მათ შორის შესაძლოა რუსეთში თავად არა საქართველოდან, მაგრამ საქართველოდან სომხეთში ადვილად შესაძლებელია ხდებოდეს იმ ავტომობილების ექსპორტი, რომელიც რუსული ბაზრისთვის არის აკრძალული ევროპის ქვეყნებიდან. ასევე ელექტროსაყოფაცხოვრებო ტექნიკაც, ანუ ესეც გაზრდილია სომხეთში. რუსეთთან ვაჭრობის ზრდის საკითხი სპეციალისტებისთვის დიდი ხანია გასცდა ეკონომიკურ დისკურსს. მიაჩნიათ, რომ პრაგმატული მოსაზრებების გარდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ამ ფაქტის ხელშეწყობა გეოპოლიტიკურ და მორალურ საზღვრებსაც სცილდება. გრძელვადიან პერსპექტივაში კი საქართველოსთვის წამგებიანია. მთელი მსოფლიო ცდილობს, რომ რუსეთი ბლოკადაში მოახდეს და ჩვენ ხურავს უქმნით რუსეთს, რომ ეს ბლოკადა ეფექტური არ იყოს. გეოპოლიტიკურ თვალსაზრისით ეს სიბეცეა. ცოტა უფრო გრძელვადიან დრო შეხედოთ, დასუსტებული რუსეთი, რომელიც ნაკლები საფრთხე იქნება ჩვენთვის, ეს იმხელა ეკონომიკურ ხეირს მოგცვის თავისთავად. ეხა როდესაც საქართველო არ იქნება ვთქვათ ქვეყანა, რომელიც მუდმივად რუსეთის გან ინტერვენციების და ოკუპაციის საფრთხის ქვეშ არის, მაშინ ხო კაპიტალიც უფრო ადვილად შემოვა საქართველოს. ქართული ოცნების მხრიდან კაფიოდ რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულების მცდელობას ხედავენ ოპოზიციონერი დეპუტატები. მათი შეფასებით ხელისუფლება მიზან მიმართულად და დაგეგმილად უქმნის რუსეთს შავ ხვრელებს, რომელთა საშუალებითაც აგრესორი ქვეყანა სანქციებისგან თავის დაღწევას შეძლებს. ამ ომის დროს, როცა ევროპამ ფაქტიურად ემბარგო გამოუცხადა რუსეთს და იზოლაციაშია,
რუსეთს აქვს პრობლემა არა მარტო იმ 38 დასახელების სამხედრო პროდუქციის, არამედ სასურსათო პროდუქციის, ტექნიკის, ავტომანქანების, ყველანაირი მიმართულებით აქვს პრობლემა და ფაქტიურად ქართულ მოძნებამ ამ ვაჭრობით საქართველო გადააქცია რუსეთის მომარაგების ლოჯისტიკურ ჰაბად. საქართველო არის მთავარი სატრანსპორტო ლოგისტიკური ცენტრი და ჩვენი ხელშეწყობის გარეშე ეს სქემა უბრალოდ ვერ იარსებებს. ქვეყანა, რომელიც უნდა იყოს მოწინავე ლიდერთა შორის, რომ ხელს უწყობდეს ამ სანქციების ეფექტიურ მუშაობას, დღეს გამოდის და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რუსეთს შეუწყოს ხელი სანქციებისთვის გვერდის ავლაში. უმრავლესობისთვის კი საქსტატის მონაცემებით და რუსული საფრთხეებით კიდევ ერთხელ გახდა ოპონენტებისა თუ დასავლელი პარტნიორების კრიტიკის საბაბი. სტატისტიკის დეპარტამენტიდან დაწყებული, რა ვიცი, რა გითხრათ, რომელიღაც მერიაში მიმდინარე პროცესებით დამთავრებული, ყველგან რუსულ კვალს ხედავენ. ფულია ინვესტიცია, ინვესტიცია. რუსეთია სამწუხაროდ. ისეთ ქვეყანას მოთხოვო ინდივიდუალური სანქციები, რომელიც სამწუხაროდ ოკუპირებულია 20% რუსეთის ფედერაციისგან და არ იცავს ნატოს ქოლგა და ყველამ კარგად იცის, რომ ინდივიდუალური სანქციებით მხოლოდ ჩვენი ქვეყანა დაზიანდება, რბილად რომ თქვათ, არის არამეგობრული. საქსტატის მონაცემებით რუსეთიდან ბოლო თვეების განმავლობაში სხვა პროდუქტებთან ერთად გაზრდილია ბუნებრივი აირის იმპორტიც. იმპორტირებული პროდუქტების სათავეში კვლავ ნავთობი და ნავთობპროდუქტებია. გაზის მთავარ იმპორტიორად საქართველოში კვლავ აზერბაიჯანი რჩება. თუმცა რუსეთიდან იმპორტის ზრდა იმ პირობებში, როდესაც მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები აგრესორ ქვეყანას სანქციებს უწესებენ და მისგან ენერგო დამოუკიდებლობას ცდილობენ, სპეციალისტებისთვის ოკუპანტზე არასტრატეგიული დამოკიდებულების კიდევ ერთი მაჩვენებელია.